განათლება საქართველოში არის ფაქტობრივად მკვდარი. ჩვენი შვილების განათლება, რა ვიცი, თუ სადღაც ისეთი ძალიან სერიოზულ ფასიან სკოლაში არ ატარებ ბავშვს, კერძო სკოლაში, იქაც ძალიან სერიოზულში, უმთავრესად განათლება როგორც ესეთი არ არსებობს. ჩვენმა შვილებმა არ იციან არც ჩვენი ქვეყნის ისტორია, არც მსოფლიოს ისტორია. და ბავშვმა თუ ისტორია არ იცის, ბავშვმა კი არა, ადამიანმა თუ ისტორია არ იცის, ის ასეთ ადამიანს საერთოდ ყველაზე ჭკვიანი გონია საკუთარი თავი და ასეთი ადამიანი მხოლოდ საკუთარ თავს ენდობა და სხვას არაფერს. აქედან გამომდინარე, ალბათ დღესაც ჩვენი მშობლების მთავარი საზრუნავი ისევ და ისევ უნდა იყოს ჩვენი შვილების განათლება, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ სკოლას ამაში ვერ მივენდობთ. არა იმიტომ, რომ ვთქვათ, იქ მასწავლებლებს არ უნდათ, რომ ბავშვებს ასწავლონ, მაგრამ უბრალოდ თვითონ პროგრამა ისეა შედგენილი.